მოგესალმებით. ვაგრძელებთ ლექციებს კერძო სამართლის პეტს კურსის ფარგლებში. ძინა ლექციებში ჩვენ ვისაუბრეთ ძინა ლექციების ძინა ნაწილებს ჩვენ ვისაუბრეთ მუსულმანურ სამართალზე, როგორც ოფლიოში მოკმედი სამართლის დამოუკიდებელ სისტემაზე და ლექციების ამ ნაწილში ჩვენ დავაიწყეთ საუბარს კიდევ ერთ სისტემო ოფლიო სამართლებრივი სისტემების კიდევ ერთ ნიშნელოვან კომპონენტზე, ეს არის anglosaksonური სამართალი. ангლოსაქსონური სამართლის სისტემა. ангლოსაქსონური სამართლის ჩამოყალიბება პირველ რიგში, პირველ რიგში უკავშირდება ინგლისის ერთიან სამეფოს ჩამოყალიბებას. მანამდე ვიდრე ვისაუბრებდით ზოგადად იმ ზოგადად ангლოსაქსონური სამართლის სისტემაზე, შეგვიძლია მოკლედ გავეცნოთ იმ ძინაპიროებს, რამაც გამოიწვია ангლოსაქსონური სამართლის სისტემის ჩამოყალიბება. კუნძული ინგლისის დიდი ბრიტანეთის კონსულებ ზე ჩვენ წელს თავгрыცხავენ და პირველი 1000 წლეული შოუ აღანებიდან სახელდნენ კeltური წარმშობი სტომების, რომელსაც სხვადასხვა მრავალი წვრილი სამეფო კონდა შექმნილა. მეხუთე საუკუნეში ძელთა აღრწყვის მეხუთე საუკუნიდან დაუყოვნებლი ნეონელა დაიწყო კონტინენტიდან გერმანული წარმშობი სტომების, ანგლელების და საქსების გადასახლება ინგლისში, რასაც თან მოჰყვა კeltების ადგილობრივი კულტურების წარმოადგენლების ნაციონალური განადგურება, ნაციონალური ასიმილაცია და თავიანთი დამოუკიდებელი სახელმწიფოები კeltებმა შეინარჩუნა მხოლოდ თანამედროვე უელსში, შოტლანდიაში და ინგლისის უკიდურეს სამხრეთ დასავლეთ ნაწილში, კორნოვოლის ნახევარკუნძულზე. რაც ეხება თვითონ გადმოსახლებულ საქსებს, საქსებმა ძალངლებმა შექმნეს რამდენიმე საფო ინგლისის ტერიტორიაზე და ჩეულებრივად იქ ცხოვრები მოსახლეობამ სარგებლობდა იმ adatcesებით და ჩეულებებით, რომლებიც გავრცელებული იყო, ზოგადად გერმანულ ტომებში. ჩვენ ძელთაღრიცხვის მერვე მეცხres აუკუნეებში ინგლისმა განიცა და ვიკინგების ნორვეგიელი და დანიელი ვიკინგების ძალიან ინტენსიური კოლონიზაცია მათ ისტორიის გარკვეულ ეტაპზე მოახერხეს კიდევაც თავიანთი სამეფოების შექმნა ინგლისის ტერიტორიაზე თუმცა თლიანობაში მაინც მოახერხეს საქსებმა მათი პოლიტიკური ძალაუფლების დამხობა ინგლისში და კვლავ მოახერხეს ძალაუფლების აღდგენა ინგლისში. თუმცა მიუხედავად ყოལ་ფრისა უຄວალოთ არჩაულია ვიკინგების kolonizatsias ინგლისში და ინგლისის ჩრდილოდასავლეთ ნაწილს ეწოდებოდა საქსონ ეწოდებოდა სკანდინავიური სამართლის გავრცელების მხარე, რადგანაც იქ ძირითადად ვიკინგები ცხოვრობდნენ და სარგებლობდნენ თავიანთი adat წესებით და ჩვეულებებით. და სვათაშორის საქსონელი მეფეები არ უშლიდნენ ხელს მათ მათ თავიანთი adat წესებით ცხოვრებაში. ინგლისის ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და ასე ვთქვათ, გარდამტეხი ეტაპი დადგა 1066 წელს, როდესაც ნორმანდიის герцоგმა ვილიამმა ვილჰელმა, რომელს როგორც მას მეორენა ირატუ წოდებენ, სამხედრო ექსპედიცია მოაწყო ინგლისში, გადასხდა ინგლისის სამხედროში, დაამარცხა საქსონელების მეფე ჰაროლდი და ჰასტინგუჩნობილ ჰასტინგის ბრძოლაში, სადაც დაიგუპა კიდევაც ინგლისის მეფე და თავი თითონ გამოაცხადა თავი ინგლისის მეფეთა. უილიამი იყო феодалури сафрангетის ასე ვთქვათ ტიპიური წარმომადგენელი герцоგი რომელიც და بشكل მისათ მან ახალეს ამეფოს ჩამოყალიბებასთან ერთად იქ შემოიიღო ისეთივე феодаლური ურთიერთობები და წqbილება როგორც ეს როგორც არსებობდა сафрангетში ქვეყანა დაყო теритоრიულ ერთეულებად და ჩააბარა მის ერთგულ ხალხს და მე ესა რა ქვია, მიწები დაურიგა ჩვეულებრივად феодалურ ленურ საკუთრებაში. თუმცა ინგლისის феоდალური სისტემა ცოტათი განსხვავდებოდა საფრანგეთის феоდალური სისტემისგან. ერთი მთავარი მიზეზიც გამო. საფრანგეთში, ასე ვთქვა, მეფის ხელისუფლების ძqarო იყო გარდა იმისა, რომ ვთქვა, მეფე ითვლებოდა ხვთვისგან მირონწებულ პიროვნებად, ასევე მეფის ხელისუფლების მთავარი წყારો იყო დიდგვაროვანი феოდალების აღიარება მეფეთ. აქედან გამომდინარე იმის გამო რომ თქვათ თავდაპირველი მეფე საფრანგეთის საფრანგეთის პირველი მეფე აღიარებული იყო феოდალების მიერ და მას феოდალებისგან კონტას სამეფო ხელისფლებამოინიჭებული. მისთა მომავლებს უწევდათ ანღარიშის გაწევა დიდი феოდალებისთვის და მათი ძალაუფლება მეტნაკლებად შეზღუდული იყო დიდგვაროვან феოდალებზე. და როგორც феодалу საფრანგეთის სამართალო სამართალოზე საუბრისას აღნიშნე, მეფე ძალიან ხშირად თავის феოდალებზე უფრო ღარიბიც იყო. про наклеби джарис გამოყანած შეეძლო და შესაბამისად ნაკლები პოლიტიკური გავლენა კონდა ვიდრე თქვა მსხვილ მსხვილი ტერიტორიული ერთეულების მართელ феოდალებს რომლებიც фес анგარიშს არ უწევდნენ. Сапирис пиро громадреоба иго ინგლისში, радგანц инглишში феодаლების феодаლური, ასე თქვა, ძალაუფლებისა და პრივილეგიების წყარო იყო მეфе, და არა მეფის ხელისუფლება იყო феოდალების феодаლების მინიჯებული მეფისთვის. ანუ туки втват сафрангетчи мефе умодло да феодалებს სამეფო ხელისუფლების მინიჭებისტვის და აღიარებისთვის ინგლისში იყო პირიქით феоდალები უმადლოდნენ ხელისუფის იმისთვის რომ მან მათ გადასა სამფლობელოთ მიწები შესაბამისად მეფის ხელისუფლება ინგლისში გაცილებით უფრო ძლიერი იყო ვიდრე კონტინენტურ ევროპაში მაგალითად, როგორც მაგალითად საფრანგეთში და აქედან გამომდინარე, მეფეს მეტი საშუალება ქონდა, რომ მართა უშუალო თვითონ თავისი ქვეყანა. ვილიამმა პირველი რაც გააკეთა მნიშვნელოვანი, ეს იყო რომ ქვეყნის დაპყრობის შემდეგ შემოიღო ერთიანი საგადასახადო სისტემა და ამისათვის მოახდინა ინგლისის მთელი ტერიტორიის აღწერია. აღწერილი იქნა მოსახლეობა სოფლების რაოდენობაში, მოსახლეობა ოჯახებში პირების რაოდენობა, საქონლის რაოდენობა თუ რომელ ოჯახს რამდენი სული ჰყავდა საქონელი ან სოფელს და ასე შემდეგ. ანუ ყველა უძრავ მოძრავი ქონება რაც კი ინდროს არსებობდა ინგლისში, იქნა აღწერილი და შეტანილი ერთ დილიან რეესში, რომელსაც თანამედროვეებმა განკითხვის დღის ციგნი უწოდეს, იმიტომ რომ შეგვიწერა ყველა ფაქტურად ყველა ქონებრივი მონაცემი, ყველა ინგლისის ყველა ძხოვრებზე. ამის შემდეგ უკვე ვილჰელმმა დაიწყო გადასახადების, ასე ვთქვათ, ეფექტურად ამოღება და მას გაუjoinდა ეფექტური ბერკეტები იმისთვის, რომ ქვეყანა ემართა. ბუნებრივია ინგლისის უილიამს დაპროების შემდეგ პრინციპში ინგლისის მოსახლეობის ეთნიკური შემათვლობა არ შეცვლილა, რადგანაც ვილჰერმს არც ისე დიდი ჯარი ყავდა, თქვათ, იმასთან შედარებით თუ რა მოსახლეობას მართავდა იგი. და შესაბამისად, მოსახლეობა მოსახლეობის დიდი უმეტესობა მაინც დარჩა, თქოე ვთქვათ, იმ გერმანული წარმომავლობის, თქოე ანგლებისა და საქსონების შტამომავლები, რომლებიც მანამდე ცხოვრობდნენ, ხოლო ჩრდილო დასავლეთში ნორვეგიელი და დანიელი ვიკინგების შტამომავლები. აქედან გამომდინარე, ისინი კვლავ აგრძელებდნენ თავიანთი ბადაცესების და კანონების ცხოვრებას, ხოლო რაც შეეხება საერო და საჯარო ხელისუფლებას, სამეფო ხელისუფლებამ აირჩია ქვეყნის მართვის მეტად ასეთი მისთვის მოსახერხებელი მეთოდი, რაც გამოიხატებოდა შემდეგში, რომ ტერიტორიულ, ყოველ ტერიტორიულ დაყოფილ ერთეულში მეფის ხელისუფლებას წარმოადგენდა როგორც წესი შერიფი, რომელსაც ჰქონდა სასამართლო ხელისუფლების მატარებელი ნიშნები, ასე თუ ისე უმოსილება, ასევე გააჩნდა აა აღმასრულებელი ორგანოს უფლებამოსილებებით. ასე რომ ყველა დავა, რაც იყო, თქած ამოქალო დავები, ხშირად განხილებოდა შერიფებთან, ასევე იყო გათვალისწინებული გამსვლელი სასამართლო სხდომები, რომლებიც ტერიტორიულ ერთეულებში მოგზაურობდნენ, თავე და კონტეპორტეორიულ ტერიტორიულ ერთეულებში მოგზაურობდნენ, აწყობდნენ სასამართლო სხდომებს და გამოochondათ გადაწყვეტილებებს ამასთან დაკავშირებით. ასევე უნდა აღინიშნოს ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ზოგადად დამახასიათებელი იყო არამედ ინგლის არამარტო ინგლისისტვის, არამედ თლიანად ფეოდალური ევროპისტვის სხვადასხვა შესაძლებობები არსებობდა, სხვადასხვა ფენის წარმოქმნელი ადამიანებისთვის, მაგალითად, ვთქვათ, დიდგვაროვნებს ასამარტლებნე დიდგვაროვნები а, ხოლო убрало ადამიანებს ასამარტლებდნენ, სპეციალური ასამარტლობები, რომლებიც ამისთვის იყო შექმნილი და მათი დავეებით განიღილებოდა ძალკედი თგვაროვნების, თქოე, ასამარტლოში და ძალკე ჩაულებრები ადამიანების ასამარტლოში. აა, უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ინგლისი ფეოდალებს არ ქონდა ასამარტლო უფლებამოსილებები გასხოვებეთ კონტინენტური ევროპისგან ისე იგივე საფრანგეთისგან, სადაც სხვადასხვა გავლენის და სხვადასხვა დაავუფლების ქონა феოდალებს სხვადასხვა ტიპის და იურისდიქციის სასამართლო ხელისუფლება გააჩნდათ პირადად და რითი გაოქმებაც საკმაოდ დიდი პრობლემა იყო ფრანგ მეფეებისთვის რაც განსაკუთრებით ინგლისში არის ხო. აქედან გამომდინარე ინგლისის მეფის ხელისუფლება სრულად აკონტროლებდა ქვეყნის მოსახლეობის ყველა ფენას და აქედან გამომდინარე შეიძლება სამართლის დამოუკიდებელი სისტემა, რომელსაც ჩვენ პიროვნულად ангლოსაქსონური სამართლის სისტემას უწოდებთ და რომელიც შედგება თავის თავში მოიცავს ორ ერთმანეთთან დაკავშირებულ კომპონენტს, ეს არის საერთო სამართალი და სამართლიანობის სამართალი. საერთო სამართალი შეიძლება I started this government of the Commonwealth with the fact that I needed to receive the documents of the capable, the customs and, so to speak, the traditions that were transferable in the field of the resettlement, and at the same time, I was looking for the documents of the capable in the office of the MEP, so that it was issued, and with the help of the head of the department, I was able to to receive the documents of the capable that were issued from the state. ნებულა ახალი კანონი. აქედან გამომდინარე, სამოქალო საერთო სამართალს აქვს პრეცედენტური საერთო სამართალი არის პრეცედენტული სამართალი, იგი მეტყველებს კანონები დაფუძნებულია სხვადასხვა პრეცედენტებზე, როდესაც ვთქვათ ერთი მოსამართლის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მსგავს საქმეზე სხვა ყოველ მოსამართლისთვის არის შესასრულებლად და გასამეორებლად სავალდებულო, ხოლო მეორეს მიერ ანგლოსაქსონური სამართლის სისტემაში დიდი როლი ითამაშა მეფის კანცლერის სამართლონმ, რომელსაც პირობითად უკვე შემდეგ უკვე თქვათ ამ მეფის კანცლერის სამართალ შემოქმედებას ეწოდა სამართლიანობის სამართალი, რადგანაც თქვათ იმ შემთხვევაში თუკი საერთო სამართლოში ილი მიჩნე და რიგი სამართალს ვერ მიაღწე და იგი მიმართავდა მეფის კანცლერს, ხოლო მეფის კანცლერს გამოქონდა გადაწყვეტილება არა კანონების ზე დაყოვნებით, და დაწესებული დაყოვნებით, არამედ სამართლიანობის და ზნეობის საერთო პრინციპებიდან გამომდინარე და გათვალისწინებით. აა მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ ესეთი რამრო თუკი თქვა ორი ადამიანის შეთანხდა სანახლის ყიდვა გაყიდვაზე ერთმა მეორეს შემდეგ უარი უთხრა საერთო შესაძლებლო მას ბეის ორ მაგათ დაბრუნებას დააკისრებდა გამყიდველს, ხოლო სამართლიანობის სამართალი დაავალდებულებდა რომ სახლი მიეყიდა და არა თქვა ბემიეცა ორმაგი აა რაოდენობით, რადგანაც მყიდველისთვის მიზანს არა ბეს ორმაგად მიღება, იყო მისთვის პრიორიტეტი, არამედ ხელშეკრებების შესრულება, რაც მან თავისთავად დატო. აი ესეთ ძირითადი განცხოვება იყო საერთო სამართალსა და სამართლიანობის სამართალს შორის უნდა აღინიშნოს რომ თავდაპირველად ეს ორი სამართალი ურთიერთძინაღდეგობაში მოდიოდა ძალიან ხშირად თუმცა გვიანდელი შუა საუკუნეების პერიოდიდან უფრო მეტად კი მე-16-ე მე-17-ე საუკუნეებიდან დაიწყო ამ ორი სამართლის ურთიერთშერწყმა და თუმცა ამანაც გარკვეულწილად დიდი ნებაძღელობა გამოიწვია ინგლისის მეორესდების წრეებში, რადგანაც ფაქტიურად საერთო შესაძლებლოზე, მაკონტროლებელი სამა შესაძლოს ფუნქცია ფუნქცია შეითავსა სამა ვთქვათ კანცლერების შესაძლოთი, რითაც გავლენა მოახდინა საერთო შესაძლოს შემდგომ განვითარებაზეც და ფაქტულად ახალი ממარტულება მისცა ინგლისის პრეცედენტული სამართლის ჩამოყალიბებას. ეს რაც შეეხებოდა ангლოსაქსონური სამართლის სისტემას ჩვენ ყოვავ გავაგრძელეთ ამ საკითხზე საუბარს უკვე შემდეგ ნაწილში. გმადლობთ ყურადღებისთვის.